ეთერში ახალი 26-ში მიმდინარე მოვლენები ჩრდილოეთის ფრონტზე სირიის ოპოზიცია მორიგ წარმატებას მიაღწია თურქეთის საზღვართან ახლოს მეამბოხეებმა სამთავრო ბოჯარების ტოლონა დაანადგურეს ბრძოლები გრძელდება დამასკოსსა და ალეპოში კრიზისის მოგვარების გზებზე დღეს ანკარაში თურქეთისა და საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრები მსჯელობდნენ ბაბალ ჰავაში ტურბით აღების მცდელობა კრახით დასრულდა. თურქეთის საზღვართან ახლოს დამასკოს საავტომობილო გზასთან მძიმე ბრძოლის შემდეგ მეამბოხეებმა სირიის არმიის დანაყოფი დაამარცხეს. მოკლულია რამდენიმე ათეული ჯარისკაცი, განადგურებულია მძიმე ტექნიკა. ბრძოლის შემდეგ ოპოზიციის ხელში ასადის არმიის ტანკები, სატვირთო ავტომობილები და ცეცხლსასროლი იარაღი აღმოჩნდა. გამარჯვება მეამბოხეებმა ქალაქის ქუჩებში აღნიშნეს. ალეპოს სამხრეთ ბრიგადამ ასადის არმიის კოლონა გაანადგურა. საჯარისო შენაერთი ტანკებისა და სატვირთო ავტომობილების გაშერდებოდა. დადავლის სირიის განმანთავისუფლებელი არმიის ხელში გადავიდა. სირიის კონფლიქტს განიხილავდნენ დღეს ანკარაში. თურქეთისა და საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრებმა გაეროს უშიშროების საბჭოში ერთიანი პოზიციის ჩამოყალიბების აუცილებლობაზე ისაუბრეს. სირიაში გაეროს საგანგებო დესპანის ბატონი ბრაჰიმის დანიშნა ძალიან მნიშვნელოვანია. მან კრიტიკულ სიტუაციებში წარმატებებს მიაღწია, მაგრამ ამავდროულად საჭიროა რუსეთთან და ჩინეთთან გაეროს უშიშროების საბჭოში კონსენსუსი მივაღწიოთ. წინააღმდეგ შემთხვევაში წარმატების მიღწევა ადვილი არ იქნება. ასადის შესაძლოა ჩვენ ახალ გეგმაზე უნდა ვიმუშაოთ. ტრანსფორმაციის შემდეგ საჭიროა სიტუაციის კონტროლი. რეჟიმის შეცვლის შემდეგ კი ჩვენ ქაოსი არ გვინდა. საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრის ვარაუდი გამართლდა. ბაშარ ასადის უახლოესი გარემოსთვის კიდევ ერთი წევრი გარბის დამასკოდა. ამჯერად იორდანიაში ვიცე-პრეზიდენტი ფაროკ ალ-შარა გაიქცა. სანამ ოპოზიცია ქვეყნის ჩრდილოეთით პოზიციებს ამყარებს, ბაშარ ასადის არმიამ დამასკოს დარეუბნები აიღო. ინფორმაცია სახელისუფლო მედია ავრცელებს. სირიის ტელევიზიის განცხადებით სამთავრობო ძალებმა ქალაქი ტერორისტებისგან მთლიანად დაწმინდეს. ბრძოლის შემდეგ ჯარისკაცებმა დიდი ოდენობით იარაღი და სამედიცინო აღჭურვილობა აღმოაჩინეს, რომელიც მეამბოხეებს ეკუთვნოდა. ინტერპოლის საიტზე ჯულიან ასანჟის ფოტო პირველ გვერდზე გამოჩნდა. ეკვადორის მიერ პოლიტიკური თავშესაფრის მინიჭების მიუხედავად ინტერპოლმა ფიტილირცის დამფუძნებლის მონაცემები ძებნელთა წითელი ცირკულარიდან არ ამოიღო. ლონდონში ეკვადორის საელჩო კვლავ პოლიციითაა გარშემორტყმული. ჯულიან ასანჟ შენობიდან გამოსვლისთანავე დააპატიმრებენ. ავიაკატასტროფა ფილიპინებზე ცესნას ტიპის მცირე ზომის თვითმფრინავმა ავარიული დაშვება სადარადროსაც ხმელეთიდან 1 კილომეტრში ზღვაში ჩავარდა. ტრაგედიის შედეგად ქვეყნის შინაგან საქმეთა მინისტრი დაიღუპა. ორივე პილოტი დაჭარბულად ითვლება, მაშველებმა მხოლოდ ერთი მგზავრი დადარჩინეს, რომელიც მინისტრის თანაშემწია. იტალიაში კიდევ ერთი საწარმო იხურება. ილვას ფოლადის თარხნის მუშები უმუშევრად რჩებიან. გარემოს დაცვის სამსახური აცხადებს, რომ გამონაბოლქვის ქვის გამო ქარხანა უნდა დაიხუროს. 13 წლის მანძილზე მომწოველ აირს 400 ადამიანის სიცოცხლე ამსხვერპლა. 60-იანი წლებიდან მოყოლებული ილვას ფოლადის ქარხანა წლის განმავლობაში 3 მილიონ ტონა ფოლადს აწირთობს. სექტემბრის ბოლოს მთავრობა საბოლოო გადაწყვეტილებას მიიღებს. ნამდვილად რთულია გადაწყვეტილების მიღება. ერთის მხრივ მოქალაქეებისათვის ეკოლოგიურად სუფთა გარემო აუცილებელი, მეორეს მხრივ კი ქარხნის დახურვით მოსახლეობას ფინანსურ პრობლემებს შეუფლით. ეთიოპია მეორე ქვეყანაა იაპონიის შემდეგ, სადაც ბოინგ 787 შეიძინეს. აფრიკის უდიდესმა ავიაკომპანია ეთიოპიის ავიახაზებმა უახლესი ტექნოლოგიებით შექმნილი ლაინერი 1 მილიარდ დოლარად შეიძინა. ბოინგ 787-მა სახელად დრიმლაინერი პირველი დაშვება ეთიოპიის ბოულის საერთაშორისო აეროპორტში განახორციელა. ახალი ლაინერი წინამორბედთან შედარებით უფრო კომფორტული და ეკონომიურია. ლაინერის ბორტი 209 მგზავრს იტევს. პირველი ფრენა ლაინერმა გასულ წელს შეასრულა ბოსტონიდან ტოკიოს მიმართულებით. ეთიოპიის ავიახაზების მიერ ბოინგ 787-ის ყიდვა ისტორიული ფაქტია. თანამედროვე ლაინერი ეკონომიურია, რაც კომპანიას საწვავზე ხარჯს შეუმცირებს. იმაჩნია, რომ ლაინერში ჩადებული ინვესტიცია გრძელვადიან პერსპექტივაში ძალიან მომგებიანია. ავღანეთი დამოუკიდებლობის დღეს აღნიშნავს. ქვეყნის პრეზიდენტმა ჰამიდ კარზაიმ თავისუფლების მონუმენტი გვირგვინით შეამკო. ქაბულის ქუჩებში 1919 წლის რავალპინდის ხელშეკრულების 93 წლის თავს აღნიშნავენ, რითაც ავღანეთმა ინგლისისგან დამოუკიდებლობა მოიპოვა. მოგზალებულ ცერემონიას საპატიო ყარაული ავღანეთის ოფიციალური და სამოქალაქო პირები ესწრებოდნენ.
დამოუკიდებლობის დღე წმინდა და დიდებული დღეა ყველა ჩვენთაგანისთვის. ის სიამაყით უნდა აღინიშნებოდეს, თუმცა სამწუხაროდ ახლა სათანადოდ არ აღინიშნება. აღარც ვიცით, დამოუკიდებლები ვართ თუ არა. ხანდრის ჩასახლობად ვაშინგტონის შტატში სამხედრო ავიაცია ჩაერთო ქალაქ ელუმთან ახლოს მეხუთე დღეა ტყეიწვის. დანადგურებულია 10 ჰექტარი ტყის ფართობით. ცეცხლის ჩახრობას მეხანძრეებთან ერთად ეროვნული გვარდიის ჯარისკაცები ცდილობენ. საფრანგეთში კი მაღალი სიცხეებია, მთავრობამ უკვე გააფრთხილა მოსახლეობა ტემპერატურის მოსალოდნელი მატების შესახებ. სინოპტიკოსების პროგნოზი ტემპერატურა დღითი დღე 5-7 გრადუსით გაიზრდება და 39 გრადუს მიაღწევს. პარიზში ჩასული ტურისტები სიცხეს ფანტანებში გარდელებით აღწევენ თავს. ქვეყანაში მაღალი ტემპერატურა კვირის ბოლომდე გაგრძელდება. Paris-ის მონახულება გადავწყვიტე, ასეთ მზეში კი დათვალიერება ჭირს. მთელი დღე ჩრდილის წყლისა და გამაგრილებლის ძებნაში ვართ. ბანგლადეში ათასობით მომლოცველი უშედეგოდ ცდილობს მგზავრობით გადასებულ ბორნებსა თუ მატარებლებზე მოხვედრას დაკას. მეჩეთში რამადანის ბოლო პარასკევის მოსალოცად ქვეყნის ყველა კუთხიდან ჩასული მომლოცველები სახლებში დაბრუნებას ცდილობენ. მათ ბრწყინვალე დღესასწაულის ოჯახთან ერთად აღნიშნა სურთ. ჩემ სოფელში მივდივარ, რომ ოჯახის წევრებთან ერთად დღესასწაული აღნიშნო. ყველა ბორანზე ასვლას ჩგარობს. მეცესნავი დავიქირავე, რომ ბორანამდე მიმიყვანოს. მატარებელზე ასვლას შევეცადე, რომ სახლში აღმენიშნა ეს დღესასწაული. თუმცა სახურავიც კი ისეთი გადატვირთულია, რომ ასვლა ვერ შევძელი. მომიწევს შემდეგს დაველოდო.